გესალმებით მეგობრებო, როგორც იქნა დაგიბრუნდით მეგობრებო! დაგიბრუნდით. დიდხან იმიტომ არ ვიღებდი ვიდეოებს, რომ ანუ ვერ ვიღებდი რა, რატომღაც რა. არ მეშვებდა YouTube-ში, რაღაც მოვიდა ტელეფონს და ეხა გამოკეთდა და დავიწყე ეგრევე ვიდეოების გადაღება. და ეხლა შევდგეთ ვიდეოს. და ეხლა დღეს ვიტაქსავებთ, მოკლედ. კარგით? კარგი. კაი, დავიწყოთ აბა, შევიკრათ ღვედი. წავიდეთ აბა. აბა მივდივართ და ვინმე გამოჩნდება და ვიქნევს ხელს, წავიდეთ. Driving School simulatorში. აი მგონი ვეღაც გვიქნევს ხელს. უკაცრავად ტაქსი გამიჩერეთ რა. გაგიჩერებ და მელოდე ბიჭო. აჰა, გაგიჩერე, ჩაჯექი. უკაცრავად. სად გაგიყვანო აბა მithარ? ხუთ ლარად საბურთალოზე გა. რა ხუთ ლარად ბიჭო, 20 ლარად გაგიყვან საბურთალოზე. რა ვიცი, ათად გამიყვანე. ათად არა ის, მოდი ეხა ჩაჯექი 20 ლარად გაგიყვან. 15. კაი, 15-ად, აჰა, ხუთ ლარს დაგიკლებ. კაი. ზოა წავედით აბა. სწრაფად წავიდეთ, ვიგაზავოთ? რა თუ გინდა იგაზავო. არა, არ მინდა გაზავება დამაჯარიმებენ. კაი. ესე იგი საბურთალოზე ხო? დიახ. კაი, წავედით აბა. და ფული არ გაქვს? ეხა პრობკაში არ მოვყვეთ რა და შენ წესერად ილაპარაკე ბიჭი. ესე თქვენ აბა, რა რამდენი ხდება? წელს ბრძანდებით, ჰა? რა ბრატ? რამდენი წელს ბრძანდებით თქო? მე ვარ 32 წლის, მერე? აა. მე 40, ბრატ. 40 არა ის ბიჭო 15 წლის ბავშვს გავხარ. 40-ის ვარ, ნაებები არ მომისჯერლო. აუ გაჩუნდი რა ბიჭო თორე ჩამოგსვამ ეხა აქედან. შენ გაჩუნდი ბიჭო. ხუთ აი ეხა შენს გამო წითელზე გავივლი აი და ვიგაზავ. მოდი იგაზავ. ო! ესე იგი შევუხვიოთ აქ. აი არ გვინდა გაზავება რა. რატო ბრატ გეშინია ავარიაში ხო, აბა ოჯახი მყავს რა იყო რა ბიჭო. აბა წავიდეთ. რამდენი ხანია მუშაობ შენ? რავი, ერთი ორი წელია რა. ორი წელი რა იყო ბიჭო, ახალი ის ხარ თანამშრომელი? ჰა? არა ბიჭი. ეხა წავალ. ვინაა შენი ბიჭი? შენზე დიდი ვარ რა ბევრი წლით და ცოტა წესიერად ო, გაჩუნდი რა ბიჭი. შენ გაჩუნდი პატარა. ზო მოვედით საბურთალოზე, სად გაგიჩერო საბურთალოზე აბა? გააჩერე მანდ. ოკეი. უახ! ეს ვინ იყო ე? წითელზე გაი. რა. ეს ვინ იყო ეს? ჩამოდი შე შოფერი. აბა წავედით ეხა ვინმე თუ დაგვიქნევს ხელს. ეს ვინ იყო ბიჭო, ის ვინ იყო, რა დებილი ვეღაც იყო, 40 წლის ვარო და 15 წლის ბავშვს გავს ტიპი. მგონი ვეღაც გვიქნევს ხელს, ეს ვინაა ე? უკაცრავად გამიჩერეთ რა. რატო ბრატ? მე არ ვაჩერებ, შენ არა გოგო ხარ და გოგოებს არა, კაი? აბა ხე. ბიჭი ვარ უკაცრავად, გააჩერე. უკვე გაქცი რანაირად მელაპარაკები, მიკროფონი დააკავშირე ტაკს. დავა. აი ვეღაც ბიჭი გაიჩნდა მიქნევს ხელს ე. უკაცრავად გააჩერეთ რა გთხოვთ. კაი, გავაჩერებ. აბა სად გაგიყვანო შე კაი? უკაცრავად ბიჭი, გამიყვანეთ. ბიძი არ ვარ მე ბიჭო. აბა ვინ ხარ უკაცრავად? არავინ. მიდი ეხა მითხარი, დაივიწყე. კარგი. იქ რა ქვია იმას? ვარკეთილში გამიყვანეთ ხუთ ლარად. რა ხუთ ლარად ბიჭო, საბურთალოდან ვარკეთილში ხუთ ლარად? წადი აქედან ბიჭი, ეს ვინ არის? კაი, კაი, კაი. 10 ლარად. რა 10 ლარად ბიჭო, ერთი 80 ლარად გაგიყვან. 80 წადი ბიჭო რა კარჯანკა რა. კაი, აბა კარგად. ვინ ეს ვინ იყო ბიჭო, საბურთალოდან ვარკეთილში ხუთ ლარადო, იმ გაუბარა მგონი ამა. აი ვეღაც ქალია. ვა რა ლამაზი ქალია, ეს ჩავისვა თუ ვეჭველია. უკაცრავად გააჩერეთ რა. კაი, აჰა გაგიჩერე ლამაზო, ჩაჯე აბა. მანე ქმარი მყავს. აა, უი, ბოდიშით. და მაშინ არ ჩაჯდეთ, კარგით? კარგად. კარგი, კარგად იყავით რა კარჯანკა. კაი, წავ, უი, აქ მოიცა, ტელეფონში მოვიდა გამოძახება. რა, ვარკეთილში მოვიდე და მოგაკითხო და სად წაგიყვანო? ვა, კახეთში წაგიყვანო? მოვალ აუცილებლად და ერთი 240 ლარად წაგიყვან. მოიცა მოვიდე ვარკეთილში.. აი მივედივარ კეთილში, ერთი რომელი გოგოა. გოგო მეთქი ბიჭი. სად? აი ეს არის, აი ხელს მიქნევს. უკეთ რა, გააჩერებთ რა. გოგო ხარ თუ ბიჭი, რანაირი ხმა გაქვს? ბიჭი. აბა აქ გოგო რატომ იჩვენებდა? აა ბიჭი ხარ, კარგი მოდი რა. გაუპერა მაგათ აპლიკაცია ხო რა. ეგ უნდა წავშალო რა მალე. კაი, მოდი ჩაჯექი აბა. ესე იგი, სად გაგიყვანო გამახსენე ეგ? კახეთში ასლად. ასლად ვერ გაგიყვან ბიძი. გამიყვან ძალიან კარგად. ბიჭო, ვერ გაგიყვან. არ მომიშალო მეთქი ბიჭო. ვერ გაგიყვან ასლად ბოდიში რა. გამიყვან. ბიჭო, ვერ გაგიყვან. გამიყვან. აუ, წადი აქედან. ძალიან კარგად გამიყვან. ორ ასლად გაგიყვან. 150. არა, 180. 170. 175. 173. კაი, 173 ლარად გაგიყვან. კაი, დავა მე ჩაგაზე. არა, ვერ ჩავგაზე. ჩაგაზე მეთქი. არა. ესე არ ვატარებ რა ბოდიში. არა, ჩაგაზე. შენ გეშინდება, მე ისეთ ჩაგაზვა ვიცი ხოლმე. არ შენ მეშინდება მე არ აუ, გაჩემკიდრა ეს ვინ მე მოკიდე. ეს ვინ ბიჭო. ესე იგი, 2 საათი მოუნდებით იქ წასვლას. ესე იგი, ჩავგაზო ხო? ჩაგაზე დავა. ხო, წავედით. წითელზე გავიარეთ, ყველას დავეჯახოთ. 120-ით მივდივართ. 140. ოპა, ოპა! მე მაგარი ჩაგაზვა ვიცი მეთქი, ხო გითხარი ბიჭი? ბიჭი არ ვარ, ბიჭი, სამოცი წლის ვარ, ნერვები არ მომეჭალე ეკატო. აა, ბაბუა, კარგი ბაბუ. რამდენი წლის ხარ შენ ბიჭი? არ ვიცი მე კაცო, როდის დავიბადე, რამდენი წლის ვარ, არ ვიცი მე. დებილები ხართ რა ეს კაცის კაცო. დებილი თავი გაბია ბიჭო, ეს. ბაბუ, საშიეროდ ელაპარაკე, გაიგე ჩემი ძმა? ოკეი, ბრო, ოკეი. დავაი დროზე ეხა. ვეღაცას ჩაულეწე ფანჯრები უკვე. ერთი ავარია, მაგრამ ჩემი მანქანა არ გაფუჭებულა. ტყვია გამტარია. ეს ვინ არის? ე, შენ ხო არ გაუბერე, მოდი აქ ბიჭო. აა, წავიდა ეს მაიმუნი. ტყვია გამტარი მანქანა ყავს იმასაც. როგორ ერთი. ბაბუ, რამდენი წლის ხარ შენ? მე? არ ვიცი მეთქი ბიჭო, მე რამდენად გითხრა. აუ, ეხა დამავიწყე. კაცო. არ ვიცი. რატო არ იცი მე სკლეროზიანი ისა ბავშვი ხარ? ბავშვი არ ვარ ბიჭო, 30 წლის ვარ. აა, არ ვიცი რამდენი წლის ვარ უფრო სწორად. აი მოვედით კახეთს, ჩადი ეხა აქედან ეს ვინ ყოფილა ბიჭო. ბიჭო, ბაბუა დასიელად ელაპარაკე. კაი, ჩადი და მომეცი. მამეცი 175 ლარი. 100 ლარს მოგცემ ეხა. ე, მოდი აქ ბიჭო. ე, გამედი, 100 ლარი არა, 100. ხო ავა, მოდი აქ ბიჭო, შენ. არა, ჩემი კაი. მომეცი 175 არ ლარი. მოგცემ. რატო ბრატ? 100 ლარი უნდა მოგცემ, იმიტომ რომ გამამწარ და მომატყუე. კაი, მომე 100 ლარი. აჰა. ვინ ყოფილა ეს? აბა კარგად მეყურე. აბა ვინმე თუ დაგვიქნევს ხელს. აუ ცოტა მომშივდა რამე რესტორანში ხო არ შევიდეთ? ვიბირჟავოთ. არა გოგოები არა. ელა ნაკლები არიან რა. ვსო, ეხა რესტორანში ვარ და შეჭვამ საჭმელს და მერე გავაგრძელებ რა. აუ. ვსო, წავედით რა. არ მინდა ჭამა. შენ მე შენ. გოჩეროთ, გააჩერეთ. გავაჩერო, კარგით. აჰა, სად წაგიყვანო მითხარი? კახეთში ვარ. შენ სოფლელო შენ. ვინა ბეჭო სოფელი ეგ ნევსი არ მომისწავ. აბა კახეთი სოფელი არაა. თბილისში წამიყვანე. ვა, მაშინ 175 ლარად წაგიყვან. 150. კაი, 150. 100. არა, 150. 130. 150. 130. ე, ბიჭო, მომისმინე ეხა 150 150-ად წაგიყვან ქართულ მაგარ რესტორანში გინდა? და ბიჭო, მაგარი ხინკლები აჭამე რა. არ მე გამეთქე ბიჭო. კაი რა. ვინ ყოფილან ეს კახელები რა? წამყვან თბილისში გასაგებია? კაი, წავედით 130-ად თბილისში. ძალიან კარგი. ჩავგაზო ხო? გავგაზო, რავი, თუ გინდა. მოიცა, ჩავ ვა! ჩიმი. არა ხარ ბიჭო, მოდი აქ. ვის გაუბედე, ვინ მოაყოლე ავარიაში ჩემი კაი. და დადი ახლა ავარიაში. ეს ვინ ყოფილა? აბა კარგად ბაბუ. აი ვეღაც მიქნევს ხელს, ვეღაც ბიჭია, მოდი აბა. 10 წლისაა, 10 წლის. უკაცრავად გააჩერეთ რა. ნუ გავაჩერე. მოდი ჩაჯექი 10 წლის ბავში. წინ არ დაჯდე. უკან. წავედით. უკაცრავად. სად აბა მითხარე? მითხარი ახლა ამოღერღე თორე. მისა დედიკოს დავაბეჭდე. დე, სად უნდა წავიდე? თბილისში შენ. თბილისში შენ რა რა სკლეროზიანობა შენ. და თბილისში ხუთ ლარად. უკაცრავად, თბილისში ხუთ ლარად. რა ხუთ ლარად ბიჭი? შენ ხო არ გაუბერე? უკაცრავად, და ჩემ ხო და დედაშენს უთხარი მოვიდეს აქ და ჩავკრავ თავში ქვაბს, გაიგე ბიჭი? დედაჩემი წესრად ილაპარაკებ, გაიგეთ? ე, გაიგე ბიჭო შენ. ეხა წესი არა რა, ეს ვინ ყოფილა რა. ნუ არა ბაძი. ე ბიჭო შენ 10 წლის ხარ თუ 130? 10 მერე? არანაირად ლაპარაკობ. და შენ სო, მოვედი თბილისში ხუთ ლარად, მომე ხუთ ლარად. აჰა, ჩავშავ. აბა კარგად. ე ვინ თბილისელები და ვინ კახელები ყოფილა, რა დებილები არიან ესენი ბიჭი. ა ვეღაც მიქნევს ხელს. გოგოა ბიჭი? აუ ბიჭო რა ლამაზია, მოდია ჩაჯექი გოგონი. უკაცრავად. ხო გოგონი ჩაჯექი. დიახ. რა ლამაზი ხარ, სად გაგიყვანო? რა მეშვარს მითხარი, მიდი. ვარკეთილში. ლარად გაგიყვან ვარკეთილში, ისეთი ლამაზი ხარ. კარგი. ლარად გაგიყვან. ჩავგაზო? ალა მე შინია. აა, კარგი. რამდენი წლის ხარ? 22. ვა, მე 32-ის. საღამოს ჩემ სახლში ხო არ მოსულიყავი? რავი, აბა. სო, მოვედით ვარკეთილში. მომეცი 100 ლარი. აჰა, თითით. მე ლარი გითხარი, ბიჭო. აჰა. ბიჭო მეთქი გოგო, აჰა, მომე ლარი. აბა წადი. წადი აქედან მიდი. აი. აბა წავედით. ქალებს მე ვერ აღარ გავიყვან, ესენი ვინ ყოფილან. უკაცრავად გააცელეთ. ქალები არა. კი. მოდი რა. ვიცი არ გავიჩერე. ალო. აუ, პოლიციას ურეკავს, მალე გავიქეცი. პოლიცია. და არ გამიცელა და შენ შუაგიდები ამ გააცელე რა. ვა, ავარია მომივიდა. ვა. ავარიაში მოყვე და ვიღაც და მალე მოდის, მოდი ვარკეთილში ვარ. კარგი, მოვალ ახლა ვარ. გამარჯობა. გამარჯობა პოლიცია, მიშველე, მიშველე პოლიციელი მიშველე. ნიკოლოზ მიშველე, ნიკოლოზ ინდელაძე, მიშველე. თქვენი საბუთები წარმომიდგინეთ, თუ შეიძლება. ტაქსისტი ვარ. ბატონო გაბრიელ, თქვენ არ გაუჩერებთ ქალბატონს, რომელიც მე უფროსმა მითხრა, რომ ქალებს არ გაუჩერო და უფროს რო არ დავუჯერო, გამაგდებ სამსახურიდან და ბოდიშით, აბა კარგად. მოიცა, უკაცრავ და სულ გამოუშვით რა. ვახ, პოლიციელები, აუ, ჩამკეტეს, ჩამკეტეს, ზო. თქვენ დაკავებული ბრძანდებით. მოდით აქ. თქვენ რა თქმა უნდა ყოველი სიტყვა შეიძლება თქვენ არ მაინტერესებს. შემიწყობთ. ოჯახი მყავს. უკაცრავად თქვენ ნასვამი ხო არ ბრძანდებით? არა. მოდი აბა. გაბერეთ. კი ბატონო, რამე კანონსაწინააღმდეგო ხო არ გიდოთ შემთხვევით მანქანაში ამ ჯიბში? არა გენაცვალე. აი, ყველაფერი ჩაქექე თუ გინდა, აი აქ ყველაფერი ჩაქექე. არაფერი არა. უკაცრავ. ეგ თოფი იმიტომ მაქვს, რომ რამე ქურდი რო შემხვდეს მოკლა რა. არა, უკვე უკაცრავად იარაღის ლიცენზია გაქვთ? კი. მაიცა თქვენ დისპეჩერი ეს ადამიანი გადამიმოწმება იარაღის ლიცენზია თუ აქვს. მართლა მაქვს გეუბნები. არ გაქვს. მაქვს. მოდი აქ თქვენ ბიჭო თქვენ დაკავებული ბიჭო. რატო გამოვედით? ო ხელა ხელები მალა. ესე კი დაფელა. ფშა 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 ფშა. როდი დააკავეთ რა, დააკავეთ გახვეწებთ. ეგ არის მოკვდა. მეშველე. მორკის სამსახური, არა. წავედი მოვატყუე. მორკის სამსახური მაინც გამაჩინეს. მორკის სამსახური გამოვშვით რა. ფშა. მე ხა მართლა მოკვდი. მორკის სამსახური. კარგი, ჩვენი ვიდეო მორჩა. კაი კინო იყო. ძალიან ცუდი იყო მეგობრებო. ეს ჩემი მეგობარია, მგზავრი რა. ვიდეოს დისლაიქი გაუკეთეთ. ო, ვეღაცას დავეჯახი. კარგი. შემდეგ ვიდეოში კი ვიქნებით ავტობუსის მძღოლი. აბა ჰედა, აბა ჰო, კარგად მეყოლეთ მეგობრებო.